630 ლარი 2023 წლის ვერსია, 530 ლარი 2020 წლის ვერსია. მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს განხილვაში გვექნება Razer-ის პრემიალური ჰედსეტები Razer Blackshark V2 Pro, ანუ Razer შავი ზვიანი. ჩვენ გვაქვს აქ ორი ვერსია, ერთ-ერთი რომელსაც განვიხილავთ სრულიად, ეს არის 2020 წლის ვერსია, ხოლო ასევე გვაქვს 2023 წლის ვერსია, რომელიც 630 ლარის დაახლოებით ქართულ მაღაზიებში და 200 დოლარი თვითონ Razer-ის საიტზე. სრულიად განვიხილავთ 2020 წლის ვერსიას, ხოლო ნაწილობრივ შევადარებთ 2023 წლის ვერსიასთან. მოკლედ წავედით და უყუროთ განხილვას. დღეს ჩვენ უნდა განვიხილოთ Razer Blackshark V2 Pro. ეს არის wireless headset-ი, ეს არის 2020 წლის ვერსია. Headset-ი გამოიყურება მართლა ძალიან კარგად, ლამაზად, იგრძნობა სტილი Razer-ის. ზევიდან აქვს ყავის შემცვლელი, საკმაოდ კარგი არის, ესე ხელს რო კიდევ კარგი შეგრძნება არის ესეთი ნაქსოვის სტილის, როგორც ხედავთ. არ არის არაფერი წითელი, მწვანე, როგორც ხედავთ, შავ დიზაინში არის შესრულებული. მთლიანად არის ჰედსეტი პლასტიკის, აქვს მხოლოდ ეს მეტალის სამაგრები, აი აქ ამ მხარეს ესეც მეტალი არის, ხოლო თვითონ შიგნიდან არის პლასტიკი. ეხლა რაც შეეხება ტექნიკურ პარამეტრებს, არის აქ 50 მმ-იანი ტიტანიუმის დრაივერები, ჰედსეტი მუშაობს 2.4 GHz-იან wireless dongle-ზე და მოდი ვნახოთ თუ რა არის შეფუთვაში. აქ ხვდება ჩვენ თვითონ ჰედსეტი, თავისი wireless dongle, რომლითაც ის უკავშირდება, ასევე თავისი დამტენი, ამით ჩვენ ტენით ყურსასმენებს, მიკრო USB-ს შესაერთებელი და ასევე ყურსასმენებს მოყვება თავისი 3.5 მმ-იანი ჯეკი, რომელთან ჩვენ ის შეგვიძლია დავაკავშიროთ PC-ზე და ასევე შეგვიძლია დავაკავშიროთ რა თქმა უნდა ტელეფონებზე, ეხლა ახალ ტელეფონებზე გაგვიჭირდება, იმიტომ რომ არა აქვს ეს ჯეკი, მაგრამ გადამყვანით შესაძლებელია. ყურსასმენები შეგვიძლია ვამუშაოთ როგორც კაბელი, ანუ 3.5 მმ-იანი ჯეკი, ასევე wireless. აქ გვაქვს ხმის ასაწევი და დასაწევი, რაც ძალიან მომეწონა, არის შუაში აქ ესეთი წკაპი, თქვენ აუცილებლად მიხვდებით, როდესაც ყურსასმენების ხმის სიმაღლე არის შუაზე, მიხვდებით, იმიტომ რომ აქ აქვს ესეთი ფიქსატორი. ჩვენ არ გაგუჭირდება ხმის რეგულირება. ასევე რაც შეეხება ეხა თვითონ ყურსასმენებს, აი ამ მექანიზმს, ნუ ერთადერთი მინუსი ჩემი აზრით არის, რომ არა აქვს ფიქსატორები, როგორც სხვა ყურსასმენებს, მაგალითად ეს რო გამოწევდა ერთი კლიკი, ორი კლიკი, სამი კლიკი, რომელთა შეგვიძლია ვარეგულიროთ. არ ამგონია, რომ დროთა განმავლობაში მალე მოსუსტდეს ეს მექანიზმი, საკმაოდ კარგად და ყარად გამოიყურება. აი ეს არის მისი მიკროფონი, რომელიც შეგვიძლია მოხსნათ და ჩემი აზრით ძალიან კარგი არის, რომ თუ არ გჭირდება ჩვენ მიკროფონი მოხსნით, რომ არ ქონდეს ჩამოკიდებული. ასევე მიკროფონს აქვს აი ესეთი ბუდე, სპეციალურად ესეც მომეწონა, ერთდება, სხვანაირად ვერ შევაერთებთ, ანუ ბუდეში ესე ერთდება, რომ ხმა პირდაპირ იქიდან მიიღოს, საიდანაც საჭირო არის და ნუ ყუმა დაყენების საშუალება არ არის რა. და ეს ძალიან მომეწონა, კარგი გადაწყვეტილებაა და ასევე კარგი გადაწყვეტილებაა ის, რომ შეგვიძლია მიკროფონი მოხსნათ, თუ ჩვენის არ გჭირდება ესე მარტივად და თუ გჭირდება გაუყიდოთ. სანამ დეტალურ განხილვაზე გადავალთ, მოდი ვისაუბროთ 2020 წლის და 2023 წლის ვერსიაზე. მიმოვიხილოთ თუ რა არის განსხვავება, რითი განსხვავდებიან ეს ჰედსეტები ერთმანეთისგან. იმიტომ რომ მე პირადად ძალიან ბევრ განხილვას უყურე ინტერნეტში და არის რაღაც დეტალები, რაზეც არავინ არ საუბრობს და მინდა რომ აი ამ ყველაფერზე მოგითხროთ და ვისაუბროთ. პირველ რიგში თქვათ ის, რომ აი ამ 2020 წლის ვერსიას არ აქვს Bluetooth-ი, მაგრამ აქვს 3.5 მმ-იანი ჯეკით კაბელით შეერთების საშუალება. ხოლო 2023 წლის ვერსიას აქვს Bluetooth-ი და არ აქვს კაბელით შეერთების საშუალება. ასევე 2023 წლის ვერსიაში გაუმჯობესებული არის მიკროფონი, აქვს უფრო უკეთესი მიკროფონი, მე არ დამიტესტია, მაგაზეც ვიტყვი თუ რატომ. ასევე არის გაზრდილი ელემენტი, ანუ ბატარეა, ეს მუშაობს ალბათ 70 საათი და მართლა არ ჯდება, რასაც ვიყენებ, აი რა ვიცი, როდის დავტენე და საერთოდ არ ჯდება, ნუ ისე ხშირადაც არ ვიყენებ, ამას ვიყენებ უბრალოდ როცა მობილურით ქუჩაში მოძრაობ და ისეთ შემთხვევაში, მაგრამ მართლა არ ჯდება. თან ასევე Bluetooth-ით უფრო ნელაჯდება ვიდრე wireless connection-ით, მაგრამ 70 საათი საკმაოდ ბევრი არის და გაუმჯობესებული არის ეს.
ხოლო რაც შეეხება 2020 წლის ვერსიას, ამას აქვს 24 საათი. რაც შეეხება ღილაკებს, ეს არის მიკროფონის ჩართვა გამორთვის ღილაკი, ხოლო ეს არის თვითონ ჰედსეტის ჩართვა გამორთვის ღილაკი. აქ აქვს ჯეკის შესაერთებელი ღილაკი, რომლითაც შეგვიძლია კომპიუტერს დავაკავშიროთ, ხოლო ეს არის უკვე მიკროფონის შესაერთებელი ადგილი. ამაზე უკვე ვისაუბრებთ. ეს განსხვავება არის და კიდე მთავარი განსხვავება არის აი ეს დონგლი, რომელიც რატომღაც, ну ისე არის გაკეთებული, რომ 2020 წლის ვერსიის დონგლი არ მიდის 2023 წლის ვერსიაზე. ეხლა მოდი განვიხილოთ ეს ამბუშურები. საკმაოდ რბილი არის და კომფორტული არის ყურებზე. რო გიკეთიათ, ყურსასმენი გაჯდება ძალიან კარად. ანუ არანაირი თავის გაქნევის შემთხვევაში არ არის ის, რომ მოგზურეთ ან ჩამოვარდეს, ძალიან მყარად, ხმის იზოლაციაც ძალიან კარგი აქვს და საკმაოდ აი პრემიალური ყურსასმენები რო გიკეთიათ არის მაგის შეგრძნება. რაც შეეხება ესენი ეცვლება და შეგიძლიათ გამოიწეროთ როგორც ესეთივე ვერსია, ასევე ტყავის შემცვლელი ვერსიები, მაგრამ ტყავის შემცვლელი ვერსიები მე ძირითადად იმდენად არ მომწონს, უფრო ცხელი არის. ეს არის უფრო გამაგრილებელი რაღაც, მოკლედ ესეთი მატერიალი არის, არ ვიცი ზუსტად თამაზე რომ ვიპროფესორო, მაგრამ რაღაც გამაგრილებელი არის, რო არ ჩაგეუფროთ ყურები, რო არ დაგცხეთ და სხვათა შორის მართლა კარგი არის. რო მიკეთია, არ მაქვს დისკომფორტი, რა თქმა უნდა ერთი 3 საათი და დიდი ხნის განმავლობაში რაღაცა მცირე დისკომფორტი უკვე იგრძნობა და გაწუხებს, მაგრამ აი პირველი საათი, სადღაც საათნახევარი, 2 საათი ძალიან კარგად ზის ყურებზე და ძალიან კარგად არის ყველაფერი. რაც შეეხება მუსიკას და მუსიკის მოსმენას, მე არ ვარ აუდიოფილი და ასევე არ მაქვს გამოცდილება რაღაც $5000-იანი ყურსასმენების და ჩემთვის ძალიან კარგი მუსიკა არის, ანუ ძალიან კარგი ხარისხი აქვს, ისმის ძალიან სუფთად. საკმაოდ მაღალი ხმაც აქვს. ბასები ძალიან კარგი არის, სუფთა, წმინდა და მე ძალიან მომწონს ეს ხმა. როგორც გესმით, საკმაოდ დიდი ხმა. ну მე ვერ ვიტყვი რა, აი მუსიკის ყურსასმენებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩემთვის ძალიან კარგი არის, რაც ყურსასმენები მქონია აქამდე, Razer-ების მქონია, სხვადასხვა ფირმებიც, იმათან შედარებით ძალიან კარგი ხმა აქვს მართლა მუსიკაში და რა ვიცი, ვერ დაუწუნებ ვერაფერს რა. მაგრამ ეს ყურსასმენები არ არის მუსიკის მოსასმენი. ამ ყურსასმენების მთავარი პლუსი და ეს ყურსასმენები შექმნილია გეიმინგისთვის. და შემიძლია ვთქვა, რომ გეიმინგისთვის ეს არის ძალიან მაგარი ყურსასმენი. რაც შეეხება გეიმინგს, მეგობრებო, აი ძალიან მაგარი არის მართლა, ყველაფერი გესმით, ყველაფერი იგრძნობა და აი ხვდები ვინც ად არის, აი ძალიან მაგარია მართლა. ყველაფერი ისმის იდეალურად, სროლა. ხმაც საკმაოდ მაღალი აქვს. მოდი ახლა გადავიდეთ უკვე განვიხილოთ პროგრამულად Razer Synapse-ი, ვნახოთ თუ რა აქვს იქ ამ ყურსასმენებს, რას თავაზობს და ასევე მიკროფონის ტესტებსაც შემოგთავაზებ. ახლა მეგობრებო, მოდი განვიხილოთ Razer Synapse-ი, პროგრამა, რომელიც შექმნილია სპეციალურად Razer-ის device-ებისთვის. აქვე მოკლედ ვიტყვი, რომ ზოგადად ყველა პროგრამა, რომელიც არის ესეთი device-ებისთვის, იქნება Razer-ის, Steel-Series-ის, Corsair-ის თუ რომელიც არ უნდა იყოს, თითქმის ყველა პროგრამას აქვს პრობლემები. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, Razer Synapse-საც აქვს თავის პრობლემები, ხან რომელიღაცა device ვერ ხედავს, ხან შეიძლება იყოს რაღაც პროფილი დააყენოთ და ის პროფილი ვერ დაინახოს და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ როგორც ესეთი ძალიან კარგად არის გაკეთებული ეს პროგრამა და ერთ-ერთი მიზეზი თუ რაში ვიხდით ჩვენ ფულს, როდესაც ჩვენ ყიდულობთ რომელიმე პრემიალური ბრენდის device-ებს, ეს არის სოფტი. მათ აქვთ კარგი სოფტი, სადაც ჩვენ შეგვიძლია მართოთ მოკლედ ჩვენი device-ები. მოდი ახლა დავიწყოთ, ანუ გავყვეთ რა არის. ეს არის ანუ თვითონ თავარი გვერდი, სადაც ჩვენ device-ებს აჩვენებს თუ რა device-ები გვაქვს. ახლა მაგალითად მე Razer-ის მხოლოდ Razer Blackshark V2 Pro mouse. ეს mouse უბრალოდ მიჩვენებს, რომ შემიძლია შევიძინო. აქ ედ Wi-Fi, Facebook-ი, ნუ აქ ისეთი არაფერი მნიშვნელოვანი. გადავიდეთ აუდიოზე და ეს არის უკვე თვითონ ყურსასმენის აუდიო, სადაც არის პროფილები. აი არის gaming პროფილი, არის movie პროფილი, არის music, ანუ მუსიკის მოსასმენი პროფილი და ქუსტომი, სადაც ჩვენ თვითონ შეგვიძლია დავაყენოთ როგორი პროფილიც გვინდა. რა თქმა უნდა, არის ცვლილება, როდესაც სხვადასხვა პროფილებს ურთავ.
და ყველაზე კარგი არის ის, რომ ჩვენ თვითონ შეგვიძლია კუსტომიზაცია, ანუ როგორც გვინდა, ისე დავაყენოთ და თავისი შექმნილი პროფილებიც არის, მოკლედ. ასევე გადავიდეთ, მოდი ახლა აქ enchantment-ში, აქ გვაქვს bass boost-ი, sound normalization-ი და voice clearly, ეს ანუ რაღაც ხმას უფრო სუფთას ხდის, bass-ებს აცილებს. გვაქვს მოკლედ ესეთ სხვადასხვა ტუმბლერები, რომლების გადართვა გადმორთვით, შეგვიძლია მაგალითად bass-ი მოუმატოთ, შეგვიძლია აქ რაღაც sound-ის შევცვალოთ და მოკლედ ასე შემდეგ. ახლა სანამ მიკროფონის ტესტებს შემოგთავაზებთ, მოდი განვიხილოთ მთლიანად პროგრამა და მიკზე გადავალ ბოლოში. Power-ში აქ გვაქვს მაგალითად wireless-ის saving mode-ი, ანუ რომელიც აღნიშნავს იმას, თუ რამდენ წუთში გაითიშოს, როდესაც ჩვენ ანუ არაფერს არ უსმენთ, უბრალოდ გვიდევს ისე headset-ით, არაფერს არ ვაკეთებთ, არაფერი არ არის ჩართული, აქ 15 წუთში და ანუ შეგვიძლია საერთოდ გამორთოთ და არასდროს არ გაითიშება, შეგვიძლია ჩაურთოთ და აქ დავაყენოთ, თუ რამდენი დრო გვინდა რომ გაითიშოს. მოდი პროფილებს განვიხილოთ, აქ არის პროფილები, სადაც შეგვიძლია სხვადასხვა პროფილები დავამახსოვრებინოთ და ასევე linked games-ი, ანუ რა device-ები გვაქვს და ჩვენ device-ების სხვადასხვა პროფილები და მოკლედ ასეთი რაღაცები გავაკეთოთ და linked games-ი, ანუ თამაშები, მაგალითად შეგვიძლია აქ რამე თამაში თუ თავისი ზოგადად თავისი ყველა თამაშსაც კომპიუტერში გვიწერია პოულობს, მაგრამ თუ რამე თამაში მაგალითად ვერი პოა რატომღაც რაღაცა მიზეზის გამო, შეგვიძლია ესე შევიდეთ აქ და დავამატოთ თამაში, რომელიც გვაქვს კომპიუტერში დაინსტალირებული და რატომღაც შეიძლება ვერ დაინახა. დავბრუნდეთ ახლა ისევ აი აქ და მთავარზე საუბარი დამავიწყდა. აი ამ Razer-ის device-ებს აქვთ ეს THX Special Audio, რომელიც არის შექმნილი სპეციალურად თამაშებისათვის. ეს არის იგივე ეგრეთ წოდებული 7-1 surround სისტემა, რომელიც ჩვენ გვთავაზობს თამაშებში. აი მართლა ძალიან მაგარია და ეს მომეწონა აქამდე სხვადასხვა device-ებით, რომლებითაც აი მქონდა მე სხვადასხვა Razer-ები და რაც მქონდა, ეს 7-1 რო ურთავდი, ან ზოგ თამაში კარგი იყო, ზოგში ისერა და ზოგში ნუ მოკლედ ზოგან მომწონდა, ზოგან არა. აი აქ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თამაშები, რომლებსაც აქვს აი ამ THX-ის მხარდაჭერა. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ესე ჩვეულებრივად ესე გადავრთოთ, ვთქვათ რაიმე თამაშს რო ჩავრთავთ რა, მაგრამ აქ არის გვიჩვენებს თამაშებს, აი ესეთი ნიშანი აქვს, რომლებშიც ეს ტექნოლოგია არის და კარგად არის ოპტიმიზირებული. და აი ეს თამაშები, რომლებიც დავტესტე, პირდაპირ გეტყვით მეგობრებო, ესეთი სტილის device-ები მქონია, 7-1 surround-ი და არა ერთი, მაგრამ ამ headset-ით როცა თამაშობ მაგალითად PUBG-ს ან იგივე Counter-Strike-ს ან მსგავსის ეს თამაშს, სადაც შენთვის მნიშვნელოვანია რომ იცოდეს ად არის მოწინააღმდეგე, საიდან გესვრიან და ეს surround-სისტემა არის საჭირო, მართლა ძალიან მაგარი არის და ძალიან მაგრად მუშაობს. ასევე Far Cry 6-შიც ძალიან კარგი შეგრძნება არის, ძალიან კარგად ისმის ხმები, ესეთი დინამიური ხმა არის და მოკლედ ეს THX-იც მე ძალიან მომეწონა და ამიტომ ვიძახი, როგორც წინაზეც აღვნიშნე, ეს ყურსასმენები გეიმინგისთვის არის ძალიან მაგარი. ჩათვალეთ, არის ჩეთი. გიკეთიათ ეს ყურსასმენი და თქვენ ხართ რაღაც მხრივ ჩეთერი, იმიტომ ყველა იცით, ვინც ფაჩუნებს, ვინც დაძურება, ვინც სუნთქავს და მართლა ძალიან კარგი არის, მომეწონა მე ძალიან ეს ტექნოლოგია. ეხლა დავტესტოთ მიკროფონი, გადავიდეთ მიკზე. აქაც გვაქვს სხვადასხვა პროფილები, Default, Mic Boost-ი, Broadcast-ი, კონფერენცია და Custom-ი, რომელიც ჩვენ როგორც გვინდა შეგვიძლია ისე დავაყენოთ. ეხლა გადავრთოთ თვითონ Razer-ის მიკროფონზე და მოусმინოთ თუ როგორი ხმა აქვს ამ მიკროფონს. ეხლა უკვე თქვენ ხმა გესმით Razer-ის მიკროფონით, არის Default-ზე და არანაირი გამაძლიერებელი და ასე შემდეგ არ არის ჩართული. მოდი ახლა ნელ-ნელა ჩავრთოთ voice gate-ი. დავტოვებ, ესე შეგიძლია ცვალო, მაგრამ შევეშვები, როგორც არის ესე. ჩავრთოთ volume normalization-ი და ჩავრთოთ noise cancellation-ი და ასევე აი ამ პროფილზე, რომელიც დავაყენე, აი გადავრთოთ და ეხლა მოდი გავტესტოთ მიკროფონს. სალომე სალონში ჩუმად სილიკონს იკეთებდა. აი ესეთი ხმა არის, სხვადასხვა მოუდებზეც გადავრთოთ, ეს არის ხა კონფერენცია, ბროდკასტი, მიკ ბუსტი და დიფულტი. ასევე არის ხმის გასუფთავება, მოდი ესეც ჩაურთოთ და ვნახოთ თუ როგორ ისმის. ასევე ჩვენ გვაქვს voice preview,
შეგვილია ჩავრთოთ და ჩვენ ხმას მოусმინოთ და ამის მიხედვით დავაყენოთ ჩვენი ხმა, ანუ მოვირგოთ და ანუ რა ვიცი, მოკლედ მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში ჩემი აზრით ჰედსეტის მიკროფონის კვალობაზე. ძალიან მაგარი ხმა აქვს მართლა და მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ აქამდე ყოველთვის რა ჰედსეტიც მიხმარია, მოდი გადავრთა უკვე ჩვეულებრივ მიკროფონზე და იქიდან ვისაუბროთ, იმიტომ რომ აქამდე მე რა ჰედსეტებს მქონია, Razer-ების სტილსერისი და ასე შემდეგ ძველები, რა თქმა უნდა, შედარებით სადაც 5-6 წლის წინანდელი მოდელები, ყველას ჰქონდა ნაგავი ხმა, არც ერთი ხმა არ ვარგოთა, მაგრამ ამ ჰედსეტის ხმა მართლა ძალიან მაგარი არის და მე მომეწონა. ის თუ არა აი ამ თანხის გადახდა აი ამ კურსასმენებში. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შედარებითი არის, მეგობრებო, ვისთვის ეს თანხა ძალიან ბევრია, ვისთვის არა. მე მაგალითად სხვა კურსასმენები ახალი ჯერაც არის თანამედროვე, ჯერ არ გამიტესტია, მაგ ყველაფერსაც ნელ-ნელა გავტესტავ სხვა თანამედროვე და აქტუალურ კურსასმენებს და მერე უფრო შემეძლება, რომ უფრო ვისაუბრო. თუ გაქვთ თქვენ საშუალება, რომ შეიძინოთ აი ეს კურსასმენები, რა თქმა უნდა ღირს, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში იგრძნობა, რომ ეს არის პრემიალური კურსასმენები, აქვს ძალიან კარგი დიზაინი და მე მომწონს, რომ არის ესეთი შავი, არ არის რაღაცა RGB-ები, LED-ები, ძალიან კარგი არის, ქუჩაშიც შეგიძლიათ ატაროთ და ანუ მე მომწონს და ვიტყვი, რომ მართლა კარგი კურსასმენები გამოუვიდათ. ეს არის ესეთი ვერტფრენის კურსასმენები, ანუ ვერტფრენის კურსასმენებიდან არის აღებული დიზაინი. თუ გაქვთ ნანახი ფილმები ავღანეთზე, ძველი ამერიკული ფილმები, ანუ მიხვდებით, რომ ვერტფრენში რო უკეთია და ნუ მოკლედ რა ვიცი, მე დადებითად შევაფასებ, როდესაც სხვა DIY-ების და კურსასმენების განხილვას გვექნება, იქ უფრო დეტალურად შემიძლია რომ ვისაუბრო განსხვავებაზე, რომელი ჯობია და რომელი არა. მაგრამ ჩემი აზრით ძალიან კარგი კურსასმენებია გეიმინგისთვის, ძალიან მაგარი არის და მიკროფონიც ნახეთ თუ როგორი აქვს. რა თქმა უნდა, კურსასმენის მიკროფონებს ვერ მოვთხოვთ ჩვენ რაღაც, თუ ვინმეს აქვს ილუზია რომ კურსასმენებში იქნება ესეთი მიკროფონი, რომ როუზბო და რაღაც იმებს შევადაროთ, რა თქმა უნდა არა. კურსასმენის მიკროფონის დანიშნულება არის რომ თქვენმა თანაგუნდელმა გაიგოს თქვენი ხმა. მოკლედ კარგად ბრძანებოდეთ და გემშვიდობებით.